ახლა მეორე ეტაპის ჯერ იდგება. ამ არაჩვეულებრ ეკრანზე გამოჩნდებიან სრულიად შესანიშნავი ბავშვები, რომლებიც წაიღიღინებენ თქვენთვის და თქვენ უნდა რა შეიძლება სწრაფად ამოიცნოთ თუ რა ზღიღინებენ ისინი. ისევ ღილაკის დაჭერით. და თითო ბავშვის წაიღიღინება ფასდება 70 ქულით. და პირველი ბავშვი ელენე ეკრანზე. დავითა უღრუბოცა კრიალაზა რაგინდა ხვა ბრავო რაგინდა 70 ქულა თქვენია ბრავო ეკა ახლა კი ნიცა და ნიკოლოზი ეკრანზე ლაიფის ლელიჩაჩი მე იწება საპალი მე და ხომული აი აი სიტი რა უნდა გვითითო თქვა ბავშვო, მალე იწება ზაბარი. რა? მე რა იწება ზაბარი, მე იყო და არა, იყო რა. მალე იწება ზაბარი. ალილო. ალილო. ალილო, ჩაგუსვა რა. ალილო, ალილო, შობა ზენდება. შემდეგი ბავშვი ელისაბედი ეკრანზე. ისაკარი ტარარარა ისაკარი ანჩე ერთი ძგერი გვიანი უხდი აკაპელაც გამიგძელეთ ძალიან მომეწონა. მოლოდინი დასასრული ისე მოდის ისე მოდის ეს მოდინი მანი დაბრუნდება მართა ეკრანზე ბრავო. ბოლოს თქვენთვის დაიღიღინებს ელენე. ბამ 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 პარა პამ პარა პა პ პარა პა პურა პამ მარამ ბამ. ბაიმე. რა?
Let it be, let it be. Άρχονα, ο Κάρνα. Αφού είναι. Πού. Πάμπομ, τι άμα γράμμιστε τα τσιά τρέπατε, ρομ τσαράμ πόπτη. Μπράβο. Θα κάνει τα τούτα βιβέρο. Ότι. Let it be, let it be, let it be, let it be. Whisper words of wisdom, let it be. And when the broken-hearted people living in the world tonight, still be let it be. Bravo! Let it be. Μόχτες τη ατμοσαγγένεια. Τσάρματεβίσκαν. Με έχω εγώ τα ομπρό. Σχάλι στο διάσιο. Χαχμαλή αρδαρτάρος. Χαρέλα πέριγε και δευθύναρε. Εσέ εκεί. Εσέ τα πιτσούνε σε βαγιάμοντ. Καλή αρετμέ ωραία τα πι. Έξαστη κούλα. Ακτ. Άμψουεν οι ερκαλπατανεύς. Ραϊν Ζαβανάτζε! Κουμάδε τα χείγω! Ραϊν! Ότχασατ, ότχασατ, ικουλά! Άμαρα και όλοι βρήκαμε! Λίγο βρήκαμε! Τα! Τζαμ σιρβάσο τσιγουάκ!